საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში დღეს ცნობილი პოეტის, მთარგმნელისა და პროზაიკოსის გრიგოლ აბაშიძის რჩეული თარგმანების პრეზენტაცია გაიმართება. კრებულში შესულია პოეტების შანდორ პეტეფისა და პიერ რონსარის ნაწარმოებების თარგმანები. წიგნი გამომცემლობა ინტელექტმა გამოსცა, მისი რედაქტორია თამარ აბაშიძე. ღონისძიება გრიგოლ აბაშიძის 100 წლის იუბილეს ეძღვნება და მას ცნობილი პოეტები და მწერლები დაესწრებიან. რჩეული თარგმანები ერთ კრებულად საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ხარდაჭერით გამოიცა. შეგახსენებთ, რომ გრიგოლ აბაშიძე ღირსების ორდენის მფლობელია, მას ასევე მინიჭებული აქვს ივანე მაჩებლის და შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიები. ცნობილი მთარგმნელის წიგნის პრეზენტაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში დღეს 5 საათზე გაიმართება. პიერ რონსარი რო თარგმნა და გამოვიდა 83 წელს თუ არ ვცდები, ამ წიგნის გამოცემისთანავე მიიღო ივანე მაჩაბლის პრემია. პეტეფი საერთოდ 40-იან წლებში დაიწყო თარგმნა და სულ უფრო მეც და მეც თარგმნიდა, გამოდიოდა ჯერ ლექსები, შემდეგ დაერთო ამას პოემები.